გამარჯობა. ეს არის კვირის ინტერვიუ, რომელსაც საქართველოს პირველი არხის საღამოს ეთერში 4 შაბათობით მე ირაკლი აფსანძე წარმოგიდგენთ. აზერბაიჯანის ელჩი მოსკოვში აცხადებს, რომ თუ სომხეთი მთლიანი ყარაბაღის დამოუკიდებლობას აღიარებს, ბაქო კანონიერ სამხედრო ქმედებებს საბოლოო გამარჯვებამდე, ციტატა ესა, გააგრძელებს. სომხეთმა მშვიდობიანი მოსახლეობის წინააღმდეგ მიმართული ქმედებების შესასწავლად სტრასბურგის ადამიანის უფლებათა სასამართლოს მიმართა. ორივე ქვეყანა ვითარების პროვოცირებაში ბრალს ერთმანეთს დებს. ერთმანეთს საბრალებენ ჩვენს წინასაარჩევნო პროცესებში გახშირებულ ძალადობრივ ინციდენტებსაც. სახელისუფლებო პარტია და ნაციონალური მოძრაობა სწორედ ამ ურთიერთბრალდებით არიან დაკავებული ბოლო ორი დღეა. ამ ორ რთულ თემაზე დაველაპარაკებით დღეს კახა კუჭავას, ვიცესპიკერს, პარლამენტის ვიცესპიკერს ქართული ოცნებიდან. დიდი მადლობა ბატონო კახა, რომ დრო გამოძებნეთ და ჩვენთან ერთად ხართ. მადლობა მოწვევით. მიესალმები მაყურებელს. მოდით ცოტა რეგიონული პოლიტიკიდან დავიწყოთ და შემდეგ გადავიდეთ ქართულ თემაზე. ცოტა დრო გვაქვს, ეცით 25 წუთი გვაქვს სულ სალაპარაკოდ, ამიტომ კარგი იქნება თემა. საქართველოს პერიოდია ასე. დიახ, დიახ. როგორც ხედავთ, უკვე მეოთხე დღე არის მიმდინარეობს სომხურ-აზერბაიჯანული სამხედრო შეტაკებები. ეს არის 1994 წლიდან, მას შემდეგ რაც დაიდო თავდაუსხმელობის ხელშეკრულება ამ ორ ქვეყანას შორის, ყველაზე ძლიერი სამხედრო ესკალაცია. ვითარებას იცის სართულებს, რომ ერთ მხარეს, ანუ სომხეთს სტრატეგიულ პარტნიორად ყავს რუსეთი, რომელსაც თავისი არმია აქვს, ყავს იქ განლაგებული. აზერბაიჯანის მოძმე სახელმწიფო, მოძმე ერი, როგორც ისინი უწოდებენ, კი თურქეთია, ასევე ამბიციების მქონე ქვეყანა ჩვენს რეგიონში. გახარიას ინიციატივა გაჟღერდა დღეს ბრიუსელიდან, მან შესთავაზა პლატფორმად საქართველო ორდაპირისპირებულ მხარეს. პირველ შეკითხვა ასეთი მექნება, რაიმე წინასწარი კონსულტაცია ხო არ ქონდა პრემიერს ან ქვეყანას მხარეებთან, სანამ ამას შესთავაზებდა? ხომ არ იყო წინასწარი თანხმობა იქედან, რომ შეიძლება მოხდეს ნამდვილად ასე? ნამდვილად ეს ის საკითხია, რომელზეც დღეს არამხოლოდ საქართველოში ვსაუბრობთ, რადგან მეზობელი ქვეყნების შორის კონფლიქტია, არამედ საუბრობს მთელი მსოფლიო. განსაკუთრებით შეშფოთებული არიან ევროპაშიც და სტრატეგიული პარტნიორები, რომლებსაც ამ რეგიონში სიმშვიდის მხარდამჭერები არიან, მშვიდობის მხარდაჭერები არიან. ფაქტი ერთი არის ის, რაც ხდება ჩვენთვის ნამდვილად არ არის ხელსაყრელი, რადგან საუბარი არის ჩვენ ორ მეზობელ ქვეყანაზე. და როგორც თქვენ ახსენეთ, პირველად ამდენი წლის მანძილზე აი ესეთ ფართომასშტაბიან სამხედრო მოქმედებებზე და შეტაკებებზე და სამწუხარო ძალიან დიდი დანაკარგებით, რასაც უკვე უყურებთ. პრემიერს ამდენად ჰქონდა კონკრეტულად საუბარი, მე ამასთან დაკავშირებით ინფორმაცია არ მაქვს, მაგრამ ნამდვილად შემიძლია გითხრათ, რომ საგარეო საქმეთა მინისტრი კომუნიკაციაში იყო ორივე ქვეყნის კოლეგებთან და ნამდვილად იყო ამაზე საუბარი. ადრეც უხსენებია, რომ ნებისმიერ დროს საქართველო მზად არის იქ ის როს ის მთავარი ფუნქცია, ალბათ, რომელსაც ჩვენი მხრიდან ელოდება ყველა პირველ რიგში გულის ევროპასთან და როგორ წამოვა ამაზე მხარეები, მითუმეტეს ამისი გამოცდილება გვაქვს სტრატეგიულ პარტნიორებს, რომლებიც ნამდვილად ელოდებიან. ჩვენ ნახეთ, რამდენად ძლიერი ვიზიტი იყო აქვს პრემიერს ბრიუსელში, ნატოს გენერალურ მდივანთან სტოლტენბერგის განცხადებით, ამიტომ ეს შეგვიძლია ვთქვათ, რომ არის ნამდვილად ძალიან კარგად გააზრებული ნაბიჯი, რომელსაც ჩვენ იმედია საქართველოს აქვს ამის გამოცდილება. დიდი ხანი აქ ხვდებოდნენ ერთმანეთს ახალგაზრდა სომხები და აზერბაიჯანელები და ლაპარაკობდნენ ამ კონფლიქტის შესახებ. პრობლემას ძალიან ართულებს ჩართულობა გლობალური პოლიტიკის. ეს კონფლიქტი 2016 წელს ასეთო ისე მძიმე შეჯახებებისგან იმით განსხვავდება, რომ ახლა უკვე აზერბაიჯანის მხარეს ძალიან ღიად იჭერს ატომური სახელმწიფო, არაოფიციალურად ატომური სახელმწიფო პაკისტანი, რომლის ელჩს გუშინ ალიევი შეხვდა დაახლოებით 2 საათის განმავლობაში სახელმწიფო ტელევიზია გადმოსცემდა ამ შეხვედრას. ელჩმა იქაური თარგმანით აბსოლუტური სამხედრო და ყველანაირი დახმარება აღუთქვა. თუმცა შემდეგ ოდნავ რელატივირება მოახდინეს. ალიევმა გუშინვე RTR-ის ეთერში თქვა, რომ არ ჭირდებათ მათ არც ერთი სხვა ქვეყნის ჩართვა, თვითონაც გაუმკლავდებიან. დაახლოებით იგივე თქვა ფაშინიანმა ცოტა გვიან იგივე გადაცემაში. მაგრამ ჩვენ კიდევ ერთი ასპექტი გვაქვს აქ განსახილველი ამ ორ ქვეყანასთან, ჩვენ ისიც გვაკავშირებს, რომ არსებობენ და ბევრი დიდი რაოდენობით არსებობენ საქართველოს მოქალაქეები, ეთნიკურად
სომეხი და ეთნიკურად აზერბაიჯანელი. ეს შეიძლება სახელმწიფო უსაფრთხოების პრობლემაც იყოს. რას ფიქრობს ამაზე სახელმწიფო უშიშროების საბჭოს თომა ჯერ არ ჩატარებულა როგორც ვთქვი? Და თქმა უნდა ეს არის ძალიან სენსიტიური საკითხი. შესაბამისი ორგანოები და უწყებები დამიჯერეთ, ნამდვილად მუშაობენ იმაზე, რომ ამ კუთხით არ გადაიზარდოს ეს რამე მესმის ორივე ეროვნების წარმომადგენელს ექნება სურვილი თავისუფლ რაღაც ხარდაჭერა გააკეთოს, მაგრამ ისინი ცხოვრობენ საქართველოს ტერიტორიაზე, საქართველოს მოქალაქეები არიან, ამიტომ ცინევალდებული არიან პატივი სცენ იმ სამშვიდობო ფუნქციას, ესე ვიტყოდი, რომელიც საქართველოს წლების განმავლობაში ქონდა, აკისრია და ესე ვიტყოდი ვალდებულებაც არის, რომ მაქსიმალურად შეეცადოს დეესკალაცია და შვიდობის გზით მოგვარებას შეუწყოს ხელი ამ კონფლიქტის და არა პირიქით დაძაბულობას. ამიტომ შესაბამისი უწყებები დამიჯერეთ, შესაბამისი რეაგირებები იქნება თუ იქნება მსგავსი მცდელობა, თუმცა ძალიან მინდა დავიჯერო, მაგრამ მაგალითად ჯერჯერობით განცხადებები ჯერჯერობით გვაქვს ასეთი განცხადებებიც. ენზელ კოიანი, თქვენი ყოფილი თანა პარტიელი, ამბობს ის ეთნიკურად სომეხია და რა თქმა უნდა ლოგიკურია, რომ ყარაბახის მხარეს იჭერს და აგროვებს კიდეც რა მოხალისეებისთვის დახმარებას, როგორც შეუძლია. იგივე გზას დაადგა ნაციონალური მოძრაობის კანდიდატი მელიქ რაისიანი. ანუ ქართველი პოლიტიკოსები ფაქტობრივად ერთვებიან უკვე ამ კონფლიქტში. ხომ არის ეს უკვე ასე? ფაქტი ერთი არის, რომ ეს კიდევ ერთხელ ვთქვი, თუ იქნება მცდელობა გადაიზარდოს რამე უფრო დიდში და ქუშის საზღვრის პიკეტირება მოახდინეს, ეს დადასტურებული არ არის. დადასტურებული ფაქტი არ არის, როგორც ვიცი, თუმცა კიდევ ერთხელ მოახდინეს პიკეტირება, არავინ არ მისცემს უფლებას, რომელი რაღაც ჯგუფს, რა მნიშვნელობა აქვს, რომელ ეთნიკურად რომელ ჯგუფს მიეკუთვნებიან, არავინ არ მისცემს უფლებას გადაკეტონ საზღვარი და ეს თვითნებურად იმოქმედება. ცოტა უფრო რთულად არის მცდელობა იყოს, მაგრამ შესაბამისი რეაგირება იქნება. რა თქმა უნდა, მარტივი არ იქნება. მეტობ რომ აი როიტერი და გარდიანი კარგად მათი ინტერესი, მათი ის ვთქვათ მონდომება და თავის მხრივ გარკვეულ წვლილი შეიტანონ ამ საკითხში, მაგრამ საქართველო ნამდვილად ვერ იქნება მხარე და ვერავის ვერ მიცემთ საშუალებას გამოიყენოს ეს თავისი პირადი ინტერესებისთვის. თქვენ ახსენეთ პოლიტიკოსები, ახსენეთ ჩვენი ყოფილი გუნდის წევრი, ახსენეთ ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი, მე ძალიან დიდი სურვილი მაქვს, არც კი ვიფიქრო იმაზე, რომ წინა საარჩევნოდ არის მსგავსი დეესკალაციის მცდელობა, მსგავსი განცხადებების გაკეთება აზერბაიჯანის სამხრივ წინა საარჩევნოდ არ დაწყებულა, ეს სხვა კონტექსტი იქნებოდა. ხო, რა თქმა უნდა, მაგრამ ფაქტი არის, რომ აქ ვინმე შეეცადოს ეს გამოიყენოს სათავისოდ, მე არ მინდა ამაზე ვიფიქრო, რადგან ჩვენ საუბრობთ იმაზე დიდ პრობლემაზე, ვიდრე ერთი კონკრეტული არჩევნების საუბარი არის შეერაღებულ კონფლიქტზე ჩვენ მეზობელ ქვეყნებს შორის და არავის არ მიეცემა უფლება თავისი ქმედებებით საქართველო რომელი, მაგრამ კონფლიქტებს თავისი დღის წესრიგი აქვს, თავისი როგორ თქვა მიმდინარეობა ხომ ხდებით და გარდიანი როიტერი განსაკუთრებით, რომელიც ამიტომ არის ის განცხადება, რომელიც პრემიერის ძალიან დროული იყო, ძალიან პირდაპირ მიუთითებს იმ პოზიციას, რომელიც საქართველოს უჭირავს და კარგი მანიშნებელი არის ყველასთვის რეალურად როგორ ეს გავიგე, მაგრამ ამავდროულად ესკალირების საფრთხეს ისიც უსვამს ხას, რომ მაგალითად გარდიანიც და როიტერიც უკვე ლაპარაკობენ, მათ გუშინ გაავრცელეს ინფორმაცია, რომ სირიიდან გადადიან იქ მებრძოლები და გუშინ წინ გავრცელა რუსეთის საგარეო დაზვერვის სამსახურმა ასეთი ინფორმაცია, რომ ამერიკის შეერთებული შტატები ბელორუსი აქტივისტების მხარდასაჭერად ადამიანებს ამზადებენ. ქვეყნებია ჩამოთვლილი პოლონეთი, მეორე არის უკრაინა, საქართველო და ბალტიის პირეთი. ამერიკის ელჩიც გველაპარაკებოდა ამას წინათ რუსული ჩარევის საშიშროებაზე საარჩევნო პროცესში. ეს ერთ კონტექსტში ხო არ უნდა განვიხილოთ საგარეო საფრთხეებთან? ფაქტი ერთი არის, რომ ნებისმიერი კონფლიქტი განსაკუთრებით ჩვენს რეგიონში ნამდვილად უნდა დაუკავშიროთ ჩვენს ოკუპანტ მეზობელს, რომლის ინტერესებში არის მაქსიმალურად დაძაბული და მით უმეტეს შეერაღებულ დაძაბულობაშიც კი გადაიზარდოს ნებისმიერი კონფლიქტი განსაკუთრებით ჩვენს რეგიონში. ამიტომ ნებისმიერი ქმედება მათი მხარდან განცხადებები უნდა ველოდოთ, რა თქმა უნდა, დეზინფორმაციის მთელ ტალღას, სპეკულაციებს, სპეციალურად ეს ინფორმაციის გავრცელებას, რომელმაც შეიძლება რომელიმე მხარეს შეცდომა დააშვებინოს, ეს არის მათგან მოსალოდნელი, არავის არ უკვირს. ამიტომ უნდა ვიყოთ განსაკუთრებით ფრთხილად ჩვენ ქმედებებში და მაქსიმალურად მოუწოდოთ საერთაშორისო საზოგადოებას რუსეთის მსგავსი ქმედებები ბოლომდე იქნას, ესე იგი ზეწოლი, არის სანქციები იქნება თუ უბრალოდ ზეწოლა, მაგრამ მაქსიმალურად იქნას შეჩერებული და მაქსიმალურად არ მიეცეს საშუალება რუსეთს თავის როლი ითამაშოს ამ კონფლიქტის კიდევ უფრო გავლენაში.
კითხვაზე პასუხი ვერ მივიღე. უშიშროების საბჭოსთან დაინიშნება, არ დაინიშნება, რამდენად სერიოზულად უყურებს ამას სახელმწიფო, ამაზეც არის დამოკიდებული. როდესაც საჭიროება იქნება, დაინიშნება კიდეც, დამიჯერეს საგარეო საქმეთა სამინისტრო მუშაობს იმ ფარგლებში, რომლითაც აზრებს ბოლომდე საშუალებას გარწყვეტლებები იქნას მიღებული. ამ ფონზე როდესაც პრემიერი იმყოფება ბრიუსელში და ხდება ზუსტად იმ მხარეს, რომელთანაც რომელიც ჩვენი სტრატეგიული პარტნიორები არიან და ვითანაც გავდივარ ჩვენ ამ საკითხებზე, რა თქმა უნდა, ამ საკითხებზეც კონსულტაციებს. იქაც ცოტა რთულადაა საქმე, ბატონო, არა არის მაკრონი, საფრანგეთის პრემიერ-მინისტრი ღიად უჭერს მხარს სომხეთს, რომელიც საერთაშორისო სამართლით ოკუპანტია. მართლა ასეა, რომ გაეროს აქვს ტერიტორია აზერბაიჯანის მთლიანად აღიარებული. ამიტომ ესეთი რაღაც ძალიან ზოგადი ფრაზებით არა მგონია რომ ჩვენი პოლიტიკა გამოვიდეს ადგილობრივი პოლიტიკა ამვითარებიდან, უფრო შინაარსობრივი და კონცეპტუალური საუბარი მოგვიწევს მომდევნო დღეებში ამ თემას და რა თქმა უნდა მოგვიწევს ამისთვის დამიჯერეთ ქართული მხარე ნამდვილად მზად არის. ეს იყო პირველი განცხადება რომელიც ჩვენ მოვისმინეთ პრემიერ-მინისტრისგან. ჩემი აზრით იყო და ძალიან დიდი მოწონებას დაიმსახურა, იყო ძალიან სწორი და ბალანსებული გზავნილები რომელიც უნდა კახარიას განცხადებას უკავშირდება გადავიდა თქვენ დამიჯერეთ საჭიროების შემთხვევაში ჩვენ ნამდვილად მზად ვართ იმისთვის შესაბამისი ნაბიჯები გადავიდეთ. ბატონო, კახა ერთხელ ნათქვამსაც გვებულობ კარგად და ჩემი მაყურებელი ძალიან კონცენტრირებულად მისმენს. მაშინ მე უჯერ აღარ უნდა მკითხოთ. მე სხვა კონტექსტში გეკითხებოდი. არა, მაგ კონტექსში გაგეცით მე პასუხი. ჩვენ მზად ვართ იმისთვის რომ შესაბამისი ზომები მივიღოთ ამის საჭიროებას დადება, მაგრამ ამიჯერეთ ჩვენ დღეს ძალიან კარგად აკონტროლებთ სიტუაციას, გვაქვს კონსულ კომუნიკაციები ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორებთან და ზუსტად ამას ემსახურებოდა ის განცხადება რომელიც ჩვენ მოვისმინეთ პრემიერისგან. გასაგებია, ახლა გადავიდეთ მეორე თემაზე, ჩვენ საშინაო პოლიტიკაზე. ჯერ უნდა მკითხოთ, არ ვიცი ზუსტად, თქვენ თამარ ჩუგოშვილის სამართალ მემკვიდრე ხართ სპიკერატში, ანუ თამარჩუგოშვილი პირველი ვიცე-სპიკერი, სტრატეგიულ უბრალოდ თავმჯდომარის მოადგილე ვარ. სტრატეგიულ პარტნიორებთან ურთიერთობის ძირითადი ტვირთი თქვენ უნდა იტვირთოთ თუ ბატონო ვოლსკი? არა, მე გახლავთ. ანუ ესე იგი ამ ხრივ ხართ სამართალ მემკვიდრე, ხო? ოფიციალური სტატუსი არ არის როგორც თავმჯდომარის, ამიტომ მეც არ მეთქვამს ოფიციალური სტატუსი არის თქო. მოგეხსენებათ, დიდი შეხლა შემოხლის შემდეგ ჩვენ გვაქვს ახლა პროპორციულთან მაქსიმალურად მიახლოვებული არჩევნები. ამ გადაწყვეტილების მიღებაში უდიდესი წვლილი გაიღეს ჩვენმა პარტნიორებმა, რომელთანაც თქვენ ახლა მუშაობთ, ხო? ალბათ იმაშიც გავუმყვებით, რომ ამ წვლილების მთელი საზრისი, მთელი ფილოსოფია არის ის, რომ პროპორციული არჩევნების შედეგად ორპოლუსიანი პოლარიზებული სისტემა განიმუხტოს. არის ქართულ სინამდვილეში ორი პარტია არის, რომელიც არ ლაპარაკობს კოალიციის შესაძლებლობაზე საერთოდ. ნაციონალური მოძრაობა, რომელსაც თავიანთი კანდიდატი ყავთ პრემიერობის და გადაწყვეტილი აქვთ რომ უმრავლესობით მოდიან, და თქვენ, რომელიც ასევე არ განიხილავთ სხვა ვარიანტს გარდა უმრავლესობით მოსვლისა. სამუშაო ვარიანტადაც არ მიმდინარეობს მსჯელობა იმაზე, ვინ შეიძლება იყოს თუ ესე მოხდა და მართლა დაგჭირდათ კოალიცია, ვინ შეიძლება იყოს კოალიციის პარტნიორი? არ მსჯელობთ ამაზე საჯარო განცხადებების მიღმა? ჩვენი ოპონენტებისგან განსხვავებით, ის განცხადება, რომელსაც ჩვენ ვაკეთებთ კოალიციის არ შექმნას, პროცესის შექმნის შესაძლებლობის არარსებობასთან დაკავშირებით, გამომდინარეობს მხოლოდ და მხოლოდ იქედან, რომ არა მხოლოდ ჩვენი, არამედ ჩვენი ოპონენტების მიერ ჩატარებული კვლევებიც კი პირდაპირ უთითებს თუ რამდენად ყარი გამარჯვება გვექნება მოპოვებული და გვექნება საშუალება მიიღოთ უმრავლესობა. მაგრამ განცხადებების წუხილი არეთყობა არავის. ყველა განსაკუთრებით ირაკლი კობახი და ძალიან რიხიანად ამბობს, რომ არავითარი კოალიცია ჩვენ და მაგას ვამბობ, რადგან ჩვენ ყარი საფუძველი გვაქვს ვიფიქროთ, რომ და ამას აჩვენებს არა მხოლოდ ჩვენი, არამედ ჩვენი ოპონენტების მიერ ჩატარებული კვლევებიც, რომ ჩვენ დამაჯერებელ უმრავლესობას ავიღეთ პარლამენტში. ეს არის ამის საფუძველი, მაგრამ კვლევები ახლა შეიძლება ამას ამკეცებენ. ჩვენ ამჯერმე გავთქვით, რომ რაც გამორიცხული არის და რასაც ვერ ვიზამთ, ეს არის ნაციონალური მოძრაობა და მის სატელიტებთან, ისე რომ სატელიტები ჩამოთვალოთ პატრიოტთა ალიანსთან. ნაციონალური მოძრაობის სატელიტები შეგიძლიათ ჩამოვითვალოთ. თუ ძალიან მარტივი არის, მიხვდეთ, რომ პირველ რიგში ეს არის ევროპული საქართველო, რომელიც ჩემი აზრით ერთმანეთისგან არ განსხვავდება, მიუხედავად იმისა, რომ ამ ბოლო დროს ძალიან დაპირისპირებას ცდილობენ ერთმანეთის მიმართ
Ჩვენი პოზიცია რომ ჩვენ არ ვასახელებთ არის არა იმიტომ რომ არ გვინდა არავისთან კოალიცია არამედ იმიტომ რომ ჩვენ არ უშვებთ დღეს იმის შესაძლებლობას რომ შეიძლება ავიღოთ ის იმდენი რაოდენობის ხმები რომელიც საშუალებას მოგცემს ჩვენ დაგვიდგეს დღის წესრიგში კოალიციის შექმნა ეს არის ძალიან მარტივი ლოგიკა ანუ ერთი არის რომ ჩვენ ვიფიქროთ ვისთან შეიძლება გავაკეთოთ კოალიციის შექმნა კოალიცია მეორე არის ის რეალობა რომელსაც ჩვენ ხედავთ დღეს არსებულ წინასაარჩევნო გარემოში ერთი თვით ადრე რომელიც გვაძლევს მყარად ვიყოთ დარწმუნებული იმაში რომ ჩვენ მოვალთ უმრავლეს სხვა ამიტომ არ გაგიგივეს სოციალური აუცილებლად ჩამოთვალოთ ის იგივე სოციოლოგიური კვლევებით რომელიც კორონასთან დაკავშირებით კორონას გამო კიდევ უფრო პირობითი გახდა და სამწუხაროდ ისევე როგორც პოლარიზებულია პოლიტიკური ველი ზუსტად ასე არის პოლარიზებული მედია ველიც და NGO სექტორიც და ამიტომ ჩვენ რა თქმა უნდა ვერ ვილაპარაკებთ მაქსიმალურ ჭეშმარიტებაზე მაგრამ მე როგორც საზოგადოებრივი მოწყებლის თანამშრომელი ძალიან კარგად ვაცნობიერებ ჩემს პასუხისმგებლობას ზუსტად ასეთ პოლარიზებულ სამყაროში ამიტომ გეკითხებით თქვენ როცა ლაპარაკობთ ნაციონალურ მოძრაობაზე და ყველა მთელი დანარჩენი ოპოზიციური სპექტრი მის განაყოფებად მიგაჩნიათ აცნობიერებთ იმას რომ ბოლოს საპრეზიდენტო არჩევნებზე ბოლოს საპრეზიდენტო არჩევნებზე თქვენს წინააღმდეგ და იმ კრებითი ნაციონალური მოძრაობის მომხრეთ ლამის ნახევარი საქართველო იყო თქვენ არ გეჩვენებათ რომ მარგინალიზაციას უწევთ ამოფრჩევლის ძალიან დიდ ნაწილს იმით რომ საერთოდ არ განიხილავთ ამ მათ პოლიტიკურ გემოვნებასთან კოალიციის ფაქტი ერთი არის არამხოლოდ მედია და პოლიტიკა თვითონ პოლიტიკური სიტუაცია ხო ამორჩეულია საკმაოდ პოლარიზებული ხდება არის ძალიან ბევრი გადაუწყვეტელი ამორჩეული თუმცა საბოლოო ჯამში ალოკაცია ძალიან კარგად ძალიან კარგად ხედავთ საბოლოო ჯამში ალოკაციის პრინციპებს თუ ძალიან კარგად არის თუ არა ქართულოცნებას ბევრჯერ უფრო ძალიან კარგად ხედავდა და ბევრჯერ ერთადერთხელი იყო მხოლოდ ერთადერთხელი იყო მხოლოდ ყოველთვის ზუსტი იყო ჩვენ ერთადერთხელი როდესაც ქართულოვის არჩევნებზე იყო თემაში პოლიტიკაში არიყავით 2016 წელს მოყვეთ 2016 მე ჩი პოლიტიკაში ვიყავი და ძალიან კარგად მახსოვს 2017-დან ეგრევე მაგრამ ნამდვილად ესე იყო ხო 16-ის მე რეგ არც მანამდე ეს მე მახსოვს პირიქი ძალიან კარგად მახსოვს ჩვენი ოპონენტების მიერ მაშინ რუსთავი ორი იყო ერთადერთი ოპოზიციური მედია და მათი დაკვეთით კეთებოდა ბევრი კვლევები ძალიან დიდი ცვლილებები იყო ეს არის როგორც 12-ში 13-ში შემდეგ იყო უკვე დავით ნარმანიას რომ ნარმანიამ რომ იზეარა მე იზეიმა მერობა და მე აღმოჩნდა რომ არ ყოფილა მერი ხო გახსოვთ ეს ანუ ის პროცენტული მაჩვენებელი რომელიც პატარა ცდომილებად ითვლება რომელიც არის ყველავით კლევებში არის გარკვეული ცდომილება 2.5% ზუსტად ის იყო და დააკლდა რომელიც ის არის რომელიც წვეცხოლება ისა პრობლემა რომ წინასწარი ზეიმა თორე ის ცდომილებაში რომ ჩაჯდა და რეალურად ჩვენ ზეიმი საფუძველი ვქონდა რადგან მეორე ტურში საკმაოდ დამაჯერებლად გავიჯერე და პირველ ტურში დაგვალდა ზუსტად ის პატარა ცდომილება ესეც რეალობაა რომ ჩვენი კლევები ახლოს იყო და არა სხვების კლევები შემოსვლა არ მინდა იმიტომ რომ არა ფაქტი არის ძალიან რთული სათქმელია საკმაოდ მათ შორის ალოკაციის ჩატარება მაგრამ ფაქტია რომ ადამიანები ვინც ნაციონალურ მოძრაობას და თქვენთვის ნაციონალურ მოძრაობასთან მოაზრებულ პარტიებს მხარს უჭერენ ამ ქვეყნის მოქალაქეები არიან და საკმაოდ დიდი ნაწილი არის ამ ქვეყნის მოქალაქეების როგორც მინიმუმ ყველა ის არის ის მიღწევები რაც ყველა კვლევის მიხედვით აი 40%-ზე ნაკლები არ არის ვინც თქვენ არ გირჩევთ ხელისუფლებაში ხო ასეთ პირობებში ამ ადამიანების მიმართ 40%-ს აიდან გამოვიყვანეთ ყველა კვლევის მიხედვით მეტეს. ყველაზე მეტი ხმარაც და თქვენ 60% უჭერს ხარს საქართველოსნებას. გორბის კვლევით ასე დაწერათ თქვენ, ასე დაწერა გორბმა. ხო, ანუ კვლევით იყო 60% ეს ის მაჩვენებელია, რომელიც პირველ რიგში ამყარებს ჩემ ზოდახნის ძინათქომს, რომ იმდენად დარწმუნებული ვართ მყარი უმრავლესობით რომ მოვიდა. არის სხვა პროცენტიც 38%. ახლა თუნდა ვილაპარაკოთ სანდოობაზე, ალოკაციის გარეშე, ამ პერსონალს კარგად იცით, ვილაპარაკოთ, ბატონო, ძალიან კარგად. თქვენ ალოკაციის პრინციპი როგორ არის? ამიტომ სოციოლოგია
Proporțiul sistem a zegat asupra man, blamis epocalor, armate bat. Președinte, iar dăm de bani institutor, am mas. Asebe ca Haria Mats Amazei la Paraca, echla Polosas, Kairoșic, dat cu Nartar Berhar Kairoș din așe, Kairoșic, da, Stoltenberg Tanac. Magram, Israț, logicit modi sa cam de. Şemdeg, rceba ise vor polusia nu băşit. Cuenda naționalul imodzrau ba. Ertmanet istiţipşi arăgi arab scuasara. Ara, nu diteşte cuvânt. Nu diteşte cuvânt. Am să constat sulle mimaraz n-am dulat uzurnul. Oda ise am întâmplat cu zâlin mod zone boli, şeke boli. Mitume teşrom. Cui ni zâlis cumi vîmăcta sabolo tamizgatana. Zâlin ustau teşrom. Şemdi varta carbilo parapat. Da, ne მან ყოველთვის იყო მაჟორიტარობის მომხრე და აზრი არ შეუცვლია. ისე როგორც დიმიტრი ხუნდაძე, რომელიც ყოველთვის ამბობდა და თავიდანვე იყო მოწინააღმდეგე. Არ იყო ბოლოს რო უცებ ყოველთვის და ძველი განცხადება. არ მინდოდა ამ შეკითხვის დასმა, მაგრამ თქვენ მართლა გჯერათ, რომ ბიძინა ივანიშვილი ვერ დაარწმუნა დაჩი ბერაია და დიმიტრი ხუნდაძე და იმიტომ ჩავარდა მაშინ. მე იმ დღეს იქ ვიყავი წინა. დღეს იქ იყო თუ და ჩუგოშვილი ძალიან კარგად ნახე, ძალიან კარგად ნახე ის კამათი და ჩუგოშვილიც იქ იჯდა. ძალიან კარგად მოვისმინე ის კამათი რაც იყო და მეც გამოვედი სიტყვი და გავიგე რომ მოისმინეთ გჯერათ, რომ ვერ დაარწმუნა. კი, ნამდვილად მჯერა. კარგი, გასაგებია. გასაგებია. გავაგრძელოთ მაშინ იგივე თემაზე. თქვენ ბრიტანული განათლება გაქვთ და იცით proporțiul შემთხვევაში, თავრობის შემთხვევაში, ზოგადად, როგორ ხდება ხოლმე პრემიერ-მინისტრის დანიშვნა. Britanii se sertă dați erilii țari, rogul anglosaxul Samartal și ASEA, rom fracții, parlamentis, da, ASEA și MDX, am taurobus structură, liderebi, unde ai un uprosurat, martfeli, partei, liderii, unde ai os ASEV, premier-ministri. Ეს არის ჩვეულებრივი ფორმალიზებული. Germania და საფრანგეთში სხვანაირად არის, მაგრამ იქაც ჩამოყალიბებული ტრადიცია, რომ მაგალითად ახლა მერკელია იქ პარტიის თავმჯდომარე და მაკრონი არის მართველი პარტიის თავმჯდომარე იქაც. Ანუ ლოგიკა ასეთი არსებობს პოლიტიკაში, რომ თუ საპარლამენტო რესპუბლიკაზე არის საუბარი, მართველი პარტიის ხელმძღვანელი არის ოფიციალურადაც ანგარიშვალდებულ თანამდებობაზე. Თქვენი ხელმძღვანელი პარტიის თავმჯდომარე ბიძინა ივანიშვილი არაპირებს როგორც ხვდები ხო პოლიტიკურ სხვა პოლიტიკურ საქმიანობას გარდა პარტიის ხელმძღვანელობისა. Ანუ აპირებდეს იქნებოდა ეს ცნობილი და თვითონ განაცხადებდა ამ შესახებ. Ის არის პარტიის ხელმძღვანელი, ესე არის გადაწყვეტილება. Ჩვენ ვერ მოვიშველებთ ვერც ინგლისს, ვერც გერმანიას, ჩვენ პირდაპირ შედარებისთვის რადიკალურად განსხვავებული სისტემები არის. ინგლისში საერთოდ ყველა მინისტრი და პრემიერ-მინისტრი სავალდებულოა, რომ პარლამენტის წევრიც კი იყოს, ისე ვერ გახდება. შესაბამისად, სულ სხვა სისტემა გერმანიაში. Ჩვენ ჩვენი სისტემა გვაქარჩეული. ბატონო კახა, მე მეგონა გასაგება და უსვი შეკითხვა. Არ არის სავალდებულო თავმჯდომარე. Თქვენ იურისტი ხართ და იცით, რომ კანონს აქვს გარდა ასოებით და წერილისა აქვს თავისი სულისკვეთება. Ამ რეფორმის სულისკვეთება არის ის, რომ ის, ვინც იღებს პოლიტიკურ გადაწყვეტილებებს, უნდა იყოს ასევე ანგარიშვალდებულ თანამდებობაზე, პარლამენტში ან მთავრობაში. აი ამაზეა საუბარი. Და როცა ასე აღმოჩნდა, რომ ერთი პოლუსი, რომელიც უკრაინაში არის გაქცეული და იქედან რაღაცებს გვითვლის ხოლმე, არ არის ფლად ადეკვატურ მდგომარეობაში, ხო? Და მეორეს მხრივ, მეორე პოლუსი, ბიძინა ივანიშვილის ირგვლივ შექმნილი ქართული ოცნება, ძალაუფლების ცენტრი, რომელიც ბიძინა ივანიშვილის ირგვლივ არის შექმნილი, არის ფაქტობრივად ანგარიშვალდებულების გარე. ზემოდან უყურებს ამ ანგარიშვალდებულებას. თქვენთვის ნორმალურია, დემოკრატიულად ძალიან კარგად ხედავს და გრძნობს იმ პასუხისგებლობას და ვალდებულებას, რომელიც ბიძინა ივანიშვილს აქვს ამ ქვეყნის წინაშე, როგორც ამ პარტიის ლიდერს. ის არაზოს არ გაურბოდა ამას და ყოველთვის თავის განცხადებებში, თავის გამოსვლებში ყოველთვის ამბობს. ის თუ რამდენად მას ყოველდეს პოზიცია უჭირავს
Мохта, ар мохта, сам сухарот, чуен ам политикур, пасхелобас, вигебдит, да, шабло сабло, джамжу, да, арчем не взевам будет, когда склевар, я урод, вин, мигреб, сам с им, пакторат, мице, сан армия. Кавиге, кавиге, ромтхен, джейра, ром Дмитрий Хундадзе, да, да, че бера, я учак, да, бедина Иванишвус, эс, кавиге, тиди мадлоба. Аравис, и сини, тавис, принципе, все цаудин, да, тавиан, да, сабуте були, аргументы биконат, сам сухарот, кебатор, принципе, вис, да, сабуте, да, да, могут сам сидеть не сделал бы, залем болот сам смог там из камушкара. Шира чего-то сгорит, а дальше будет. Мами Эцилелос, шему хазе номери ормуцтетекусмети. Ахали зала, ахали имеди. Гадаварчинот картули экономика. Первый, экситует мораториум и унда гамуцхадес, конебебис гада форме базе. Ром, убралот кучаши ардапчес халхи. Меоре, насесхеби хути миллиардидан. Хутаси миллиони унда гамуихос сесхебис субсидиребистуис. Да месам, дау хонебли унда чамуицерос пенсионребистуис усамартот магали. Узда текусмет, ормуц процентуяни сес. Георгий Вашадзе премьерар. Стратегия агмашенебели. Оджахевис экономикури гадзлиеребис 5 пунктиани мтавари гегмит. Сашуало хелпаси 2000 лари. Хелмисацудоми джандацва. Медикаментебис пасебис ганахевреба. Ганатлебис дафинансебис гаормагеба. Пенсия 400 лари. Сашемусеоло гадасахадис гаукнеба. Эртиани национальный мозраоба зала эртобашия. Сакартвелоши титуэул бавш 7800 ларзе мети вали акс. Ту асе гагрзелда, куэхана гагодрдеба, чуэми шулеби ки сигари беши ицховребен. Эс унда шейцволос. Европоли сакартвело. Шени компаси гардамде хицлулебебистуис. Шему хазе ори. Цвилебебистуис.